سلامی، چه مو میکوپری پو خبر رو گوره خود رو گوگی ایت خود بایدی اگونی آدم گویه نبیه ایسه گی وی قیده آی ایس گوشیل مو میدانم گونی کارگی ایکی دبانا تابا رو گو چایی درس خماس ایسه خب მოკლედ ჩვენ მოვიდა მომიტანა რაღაცებ და განახლებთ თან დავაბარე უფრო სწორად და მომიტანა ესე იგი ბევრი არაფერი რაღაც არის ესე იგი წინა ვიდეოში ვახსენე რომ ერთხელ მივწერე თქო რა და ანუ უარი მითხრა თქო ან ახსენე ვიდეოში თქო რომ გითხარით და თურმე იმ ერთ ადამიანს უხსენე ვივარ მე არ ვიცოდი. კი არა და მის ვიდეოებს თვალს თითქმის ყველა ვიდეოებს ვავლებ და რატო გამომეპარა აზრზე არ ვარ. ან ბოლომდე არ ვუყურე, არ ვიცი. Ну მოხდა რომ არ გამომრჩა და მე რო უყურებ, უყურებ ხოლმე ხა მაგის ვიდეოებს თითქმის და სულ ვიღაცებს იმუშებოდა რა. ახსენდა ხოლმე ეს თუ მე მეცხრე ხონა მიწერი და გამიკვირდა ხა მე რატო არ მახსენა მეთქი ანუ გამომარჩია თუ რა ვიცი რა ერთხელ ხოდა მოკეთ მე მგონა დრო არ ვხსენებიო თუ რა ვხსენებიო და უთქვია ჩემს სასახლეს რომ გამომწერეთო და კი მეტებოდა ხა გამომწერები და არ ვიცოდი ხოდა ну и се мохта ро мере киде мивцеле ро метки рато ари мамсакени тко да гуда сацквита да имат надат ар метки ха ратвин еха имас гули ва ари гули дацкдес да вечхуп да сокотат ара вар икит конфликтури адамяни конфликтури ту როგორც ари хода иса ракуя сокотат аравис та саято да миqos икит рагацები ეხა უბრალოდ მივწერე და რა მგონი არაფერი არ დამიშავები თან არ ვიცოდი და რომ ცოდნოდა ხო არაფერს პირიქით მადლობას გადავუხდიდი ხო ხო და მაგიტო მინდოდა რომ მეთქვა თან ჩამეწერა ეს ვიდეო რომ არ ვიცოდი რომ მახსენე ვიდეოში და მადლობა რომ მახსენე და სულ ახსენე თქო ჩემი სახელი მე მაგ არ მითქვია უბრალოდ გამიკვირდა, იმიტომ რომ ღებულობდი ხოლმე თქვენთან კომენტარებს წარმატებებს მისურვებდი დიმომშებოდი და გამიკვირდა რომ მეთქი ჩემი კომენტარი ანუ დაგიტოვდი კითხე რატო გაატარა თქო თორე რომ ეხა დღესაც გადავავლე ვიდეოებს თვალი და ვერ ნახე თუ ვიცით მითხარით და მოსად ვიდეოში და ნახო ისა არ ვიცოდი თორე მართლა აღარ გეტყოდით და რას ისულელი პირიქით მადლობელი დახრჩებოდი ხა რა თქმა უნდა ვინ ეს გული ვაწყენინო და ისე ჩამთვალოს რომ უმადურად ხო ყველა ძალიან დიდი მადლობა და აღარ მინდა აღარავის არც გაპიარება არაფერი მივაღწევ ჩემით თუ მივაღწევ თუ არ მივაღწევ და ხა რას ვიზავთ თავს ყორმო ვიკლო მაგის გულისთვის არა ну бევრი ისეთი кай работа гармида магазин საუბარი რა მორჩა დამთავრდა უბრალოდ არ ვიცოდი რომ ცოდნო და კი ბატონო პირიქით მადლობელი ვარ ეხლა თუ მაშინაც ვიქნებოდი მადლობელი და გეტყვით რომ ძალიან დიდი მადლობა ძალიან დამეხმარეთ ხო მაგრამ არ ვიცოდი რომ ცოდნო და რომ ეყურებია იმ ვიდეოსთვის რომელიც დადო მახსენებდა მე ძალიან არ ვიცი ალბათ პირიქით მადლობას მოუხდით რომ დამითხო თავის გარკვეული დრო როგორც ხომ დამითხეს პირიქით ძალიან დიდი მადლობა და ხა უმადური ადამიანი ნახდათ არა ვარ რომ ვერ გამეკო უბრალოდ მე რო ყურობდი მის ვიდეოებს და ვიხედებოდი რომ სხვებს ახსენებდა და მე მიწერილი მქონდა მე რო ანუ ამეთ გამიკვირდა მეთქი აი რატო რამე დაუშავე რამე დავაშავე ან არ მოუწურო ხშირ
მაგ მივწერე, რატო არ იმახსენე თქო თუ რა. ხო, შეიძლება რომ ეთქო რომ გახსენე, რაღაც არ მინახია. თორე რომ მინახა, პირიქით მადლობას მოუხდიდი და ძალიან დიდს ეხლაც მოხდი. ჩხუბი, კამათი და ეგეთი რაღაცები ჩემი საქმე არ არის. უბრალოდ მადლობა ყველას პირიქით. გაუგებრობა უბრალოდ და ბოდიში მორჩამ დამთავრდა. მოკლედ. ხო. ერთი სიტყვა და ორი გაგებით. ესე იყო საქმე და აღარ მინდა უბრალოდ რა მაგას ესაუბრა. ესე დამთავრდა. საუბრები ეგეთ რაღაცებზე. ხო და ერთ კომენტარს შევეხები კიდე მარტო. სახელი აღარ მახსოვს. და არც რა შემისწორა არ მახსოვს, მაგრამ რაღაც შემისწორა, ეგრე არ თქვა, ისე თქვიო. ხო და გეტყვი ჩემო კარგო, რომ იმერელი ვარ და შეიძლება ესე არ თქვა, ისე თქვა და ამიტომ ნუ გაგიკვირდება. მაგალითად ბავშვი, ბავში ხან ბავშვამბობ, ყოლმე ხან ბავშვამბობ, რა არა მოხდა. იმერეთში ეგრე მიცოდით და ეხა აქეთ რაც აქეთ ჩამოვიდ, აქეთ ვისწავლეთ ბავშვი. ანუ ზოგადა თავიღეთ, ორი იქ არ მახსოვს უბრალოდ რომელზე მითხრა, მაგრამ ამიტომ თუ რამე ისე ვთქვი, ვარ ექს რა ვთქვა, სოფალელი. ხო. ვიცი, ქაური ლაპარაკი. აი თუნე ლაპარაკი. საუბარი არის ცოტა ისე. მე ვიცი ეგეთი ლაპარაკი. რა ვქნა. და რა ვიქვს წელი რაც აკეთავარ და აქამდე არ დამიხვეწავს და ეხა თუ დაუხვეწ კი კარგი იქნება. მაგრამ რა ვიცი. მგონი მაგის გამო არა. ანუ ვარ არ ვარ განვისაჯო. ნუ ეგრე ვლაპარაკობ. იმიტომ რომ ეგრე მასწავლეს. აი ჩემ თავს მიგვიც. ხო, ეს უყილით ბაიეს. კი აქვს, მაგრამ რა გამოელიოს მეთქი ცოტაღა არის შეკიდე. ამის ფასი კიდე ვაფშე არ იკლებს, სულ არის 33 დილარი. ყოველდღე 33 დილარი მიდის კალბატონის საჭმელში. ყოველდღე ხო ვაჭმ რაღაცებს, მაგრამ რამე მაინც მიირთვის თავის საჭმელს. ეს ვიყიდი და უკვე მოვხარში წეხა ვაჭები. ალაკოში, ალაკოს გავხსენი უკვე და გადავიტა. კიდე ეს ვიყიდი. ამას უკვე ხოლმე. კრეჩიხა. ანუ სხვა ხოლმე იმაში, ბლენდერის პატარა ის რომ მოყვება იმაში და ალაკოში უხარ შევხვდები. მარილენ არ უყარს. მაგრამ კი. ამასაც ჯერ არ მიჭმებია ესე კი შეიძლება ძალიან ხარშო და იმას ექნება, მაგრამ ამასაც ვქავხობენ და ისე ვაჭრობ. ხო. ცოტა კაპრანჭული ვითვარ, მაგრამ არაფერი უბრალოდ ესე და სახში მოწვია ხოლმე. კიდე თვეზე ფენ ჩამოვის უბრალოდ. ხო და ესე მოხდა გაშლა. ასთან ყოფილი ასთან ვიდიო. რაის ვეთ ვა კორაი კიდე კიტრინები აი ეს აკუნიები ისე იყი და უფრო ჩამეღო იცი ძაღი და სამი ლარი ახლა ჯონგები დავყარე შესაძლოა ბევრი არის და პირიქით მაშინ ჩამოსდგა საღამოთი შევწვალ მოკლედ წინაზე ერთი კვირის წინ არც კიდე 10 ლარი და კარტოფილი ეხლა კიდე გაიეფებული და გამიკვირდა ხვათა შორის ხო მეტი რა
მეტი რა მიყიდა და არც არაფერი არ მიყიდა მოკლედ დაბადების დღისთვის რაღაცებს გავაკეთებ თვალ. ხო, კიდე რა მინდოდა მეთქვა და ამერიკის ფუჭაში ეს რა ვიტექი ერთი თვის წინ ალბათ აღმახსოვს უბრალოდ იქ ხო გადამახდები ეს წინასწარ 220 ლარი. ხო და მე დამირეკეს დღეს და გიკავშირდებოდი თუ და ვერ დაგიკავშირდით მოკლედ თქვენი უკეთაყვანეო რომ მოხდაო მალეო ანუ ის თანხაო უკვიდე რომ უკან დაგიბრუნოთო 58 ლარი არისო დასაბრუნებელიო და გამოდითო ანუ მოგზანდითო ხვალო ან სეგო ამ კვირის ბოლოს მე უეჭველიო ანუ ხვალ ხუჭებოდი პარასკევი მეთქი ხვალ მოვალდქო დაგიბრუნებთო უბრალოდ თუ წამოიღეო დაფეთების მოწმობა თქვენი პასპორტი დაგიბრუნოთ თანხასო უკან ხო და მგონი ჩემი უგლე წავა იმიტომ რომ გზა არ ვიცი კარგად შემოსა რო გითხრათ ჩემი ოლე ხომ მოდიოდა ხოლმე და იან უფრო იცის უნდა ის იმას გავუშვებ სამსახურიდან რომ მოვა ან მე წავალ თვამიხსნა ტაქსი თუ წავიდე რა ასლი აქვს 10 ლარი მეტად ტაქსი თუ მეტი არა ხო და პეტრო ხელად ხო და ხვალ 14-ე თან ხო და მინდოდა რომ ხო შელაქსას მივდივარ 7-ზე ვარ ჩაწერილი და დღე მინდა რომ გავიდე ამ ჩემთვის მინდოდა ძალიან ماشي ახალ წელს იძახოთა რომ თოლზბაბუასო დავაბარეო ანუ ძივებიო რა თვითონ ვაკეთებენ შესაძლებლობით რომ მოყვება ძივებს ანუ კიდე ის ამ ძუაც რომ მოყვება და ყველანაირ ძივები რო არის რა თქვით მიკარგად ვიქნები მაგრამ მედი ნახო გზალზე გავალ ანუ აკეთილში ხო და ისაო იგი მინდაო რა ამე რო გავაკეთო ძივებიო და თქვა ახალ წელს, ახალ წელს ხო იქით შევხვდიმე. ხო და მე რეკ მაღაზიაში წავედი მეთქი, ჩუბად დაუდებ მეთქი, რომ ვიცადოს ბაბა, მაგრამ მაღაზიაში არ ქონათ. ვერ ვიშოვე ანუ მაღაზიაში. ხო და იქ მაღაზიაში რო ვიკითხე. ბავშვი იყო შემოსული და მეც გავხედე. მაღაზიაში არ ქონდით ხა იქ რა უნდა და ეგეთ რაღაცას რა ვიცი მაღაზია ეჩვენა შეიძლება გაიყიდებ ალბათ ხო და მე რე ხა ვიფიქრე დაღადების დღეზე წავუყებ თქო და ხოლე გავალ ვაგზარზე თუ ნახე სადმე თუ არა იქ საავაჭრო ცენტრი როა იქ ვიცი რომ იყიდება ეს როგორც ცალცალკე და მე ბავშვი საბავშვოც იყიდებაო მითხრეს ანუ ყუთშეო საბავშვო რაღაცები და იყიდება გასაწყობიო მაგრამ არ ვიცი ნახავ თუ ნახე ნახე თორედა მე იქ რო იყიდება საკრავები თალკი რო იყიდება და ძიები თალკი იმას უყიდე ხო და კიდე ტორტი მინდა უყიდო ანუ ტორტი კი აქვს მაგრამ სკოლაში მეაქვს ანუ ეგრეკ ცოდამიეთ რა არის სკოლაში და წაიყო და მე არ ვიცი პოსკერვა ვეთურა მაგრამ ტორტი აქვს ანუ და სკოლაში უნდა წაიღოს ბავშვებთან და ეხა სახლისთვისაც ხო უნდა და ახლა უყიდი ტორტსაც და ცივების იმასაც და ეს თუ არაფერი შეიცვალა იმედია როგორც ეხლა ვფიქრობ რომ წავა ისე წავა ყველაფერი ხო ისე და გავიხსენ აღარა ვარ გაჭედილი ისე მოკლედ ნუ გეძინებაო არ მეძინებაო ყველაფერი იქნება 10-ანზე. შევეცდები ყველანაირად ყოველ შემთხვევაში და რა, ისაც გინდა და ჩემო კარგებო, მეორედ ჩემიანებო
მიყურით. თუ რა და თუ კომენტარის დაწერას ჯობია რომ ვაფშე არ დაწეროთ. მადლობა ძალიან დიდი სოყელას. ძალიან დიდი და უმადური ადამიანი მართლა არა ვარ. მეტი ახვდებით. ეხა წინავს ჩემ პატარას. ცოტა ხან წავალ. ცოტა რაღაცას მივალაგე, მოვალაგე. ხო და ხვალ დაგიბრუნდებით ისევე აუცილებლად. ხო და გამოიწერთ ჩემი არხი, თუ მოგეწონათ, დალაიკეთ, გააქტივირეთ ცარცხილა კი. მადლობა ძალიან დიდი, ძალიან მიყვარხართ ყველა, იმიტომ რომ მართლა კარგი ვიხართ. მადლობა. ну да висит там да гавитис асфагазе да вртоба гуле покот имиди карги карга чайцеда ჩემი хма და штатис ვიყიდი კიდე ამ დღეებში თქვი მგონი თუ არ მახსოვს თუ არ ვიტყვი როგორ მოვიწყი ვარ ისე იცით ძალიან ხო штатис ვიყიდი ერთი სიტყვით ოღონდის განათებია იქო მინდა როცლარი სუსენ მითხრა იმ ადამიანმა და ვიყიდი იმასაც ამ დღეებში შეგონა ხვალ ვიყიდე ზეგი ყოდა შეიძლება ვერ ვიყიდე მაგრამ ვიყიდე და უკეთესი ხარისხის ვიდეოებიც იქნება ხმაც იმედია კარგად ისმის ცა ავიღო ჩემი აი იმედია კარგად ისმის ხო მადლობა